chorobas, hot procent. Pogesadmevit, halfa, pogesadmevit, I mean, the Gitra Trump, Iran block, Triana, that's going to be a great so they will meet your coronavirus, Sastik, Zolazda, but on Serbo Chechazi, Kachachachis, to my Darshem is the Argitra, now it's a Tatres, Tagushin, Memon, Terry Panica, Subshota by Machin Tauro, Bashida. I am poor is Pazda, the poor damage retiker, Pira Samosda, Orido, Iskarte Valari, Etitomara, Quili, Echlaris, the 12 of Sebi, Ormosda, Texmet, Ormosda, Chinmetilari. Catastrophula, this deba. Uris pasida, ai rasa pireben, rasa regulireben, es kheli supleba, ai am tsarmoebulebtan da mat eset kvat da matan da akhlo pirebtan, amaze gvekneba meore blokshi, bato malkhas dolizes da getsodineba, tavat uris tsarmoebulta asotsiatsiis lideri gakhlo da, da es interes saubari gvekneba, magra Sergo Batona gutkhvelat, gevnebit qaya titkvis qavalarze, qoltvis giqurebda. Arvitsitsit, ai khatsa utsknorobashi, ai saprangetshi rogori ko, itit romelime sakme chavardeboda, mis oponents nishnavde. Ai gutspelat gevnet, me magalitsa zalyan momtsos tkveni shefasebebi imisa ras khdeba sinandureshi jandatsvashi. Sasrapot gadatsqiton, an tkvengan opozitsina monakhonda, tsest opozitsina unda monakhon ministrobis kandidate, saertad vis gauzgveba am sakmes. Me movismini, is raga sapchots roa, mitiuri, sapchota gadmonashtia supta, isits shesasvreli aris da საერთოდ ფართო სპექტრი უნდა დაესროს და უნდა იხილავდეს ამ საკითხებს. თქვენ რას ფიქრობთ? ახლა მე ცოტა ეჭვის თვალით უყურებ, რომ დღეს ახლა ნუ აი რაც არის საქმეა იმაში რომ ცხვის ყოფენ ეს მინისტრები, ესა კომიკური მე არ მინდა. კი დღეს ასწავლი განცხადება უნახეთ ხალხატური მაიაცკიშვილის. თუნდაც ახლა თქვენ დაგაბრალეთ, მე შემეშალა, თქვენ არ გქონიათ კორონავირუსი, თუმცა სახში ზიქართ, მაგრამ თუნდაც ხო გრივის კორონა შეეყარა. Am I myself, Rakia, Kaharias. That's what the jury told me kilometers of Katsi Gaivis. The very chief shops from Esset Arut Hobbs has him with this Marlebus. It's really absolutely. Mugastan, Mithare, as he can get more meeting games there, Sierra Mitro Adam. I don't know. It's it rare is Escadabra Leban. We said Uko is at Pazashiari and Ruan. We must Kiagarambo and Rai. Imazet Helchaik Nes Rai train Ragats. Ehagada in Kadabra Roshade. Lebodes, Juan Ragata, I geographula, Troem, Troodes, Ho, and opposes Talmadian Ledu, Chinechi, Rosnam, Pigasulit, Liz, the Dekembergi, and Amtlis, Yan Rashid, Rod and Rai, Sarto, Corona virus, Amoshobats, opposes Braliao. Ho, and Sastauli, as Amazon, I dressed as make it heaven, the journalist, I be Nebismeri, comment Aritzki Arshale, asset transfer, Amazambos, infrastructure is ministry, Romesa Jerash. საერთოდ ამასთან და მე რაც საქმეაბარია ის ვერ გაუკეთებია და ახლა კიდე კორონაში და ამ დროს რამდენიმე დღეა ჯანდაცვის მინისტრს ვეძებთ რომ რამე თქვას და ამ დროს ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცხიტიშვილი გამოდის და რაღაცა კორონაზე მსჯელობს რომ მინისტრი მე ჯანდაცვის დაეყო აი როგორ ხო და ჯანდაცვის მინისტრი ანუ პირველ წყარო იყო მაია ცხიტიშვილი და მე გამოდის ჯანდაცვის მინისტრი და ეყნობა მაია ცხიტიშვილს და ეთანხმება რომ ხო ანუ ის კი არა რომ რას გავაკეთებ ანუ ახლა თავი რა აი რას ვაკეთებ იმას კი არ ამბობს მინისტრი ან ვიღაცა დავრობის წარმომადგენელი ეყნობა მეორე მინისტრის არა თავის საქმეში არა კომპეტენტურის მაგრამ ჯანდაცვაში საერთოდ იმის განცხადებას რომ აი ამის ბრალი ბრალი კი არა არა საგიჟეთია საგიჟეთი რა საგიჟეთში ცხოვრობ ბატონო და ეხა მართლა არ ვიცი რა სურიალისტურ სამყაროში მე ვფრი რომ აი თოკი მთავრობა შეიძლება და ღმერთ მაგას მალე შეიძლება თქვენ და ეჯდეთ ჯანდაცვის მინისტრად ერთ შეგეკითხებით აი სპაჩერის ჩემი ძმა 30 წლის ან საიტირო ციგნე მოიტანა და იქ წავიკითხეთ 35000 საწოლი ყოფილა იმისი ომის დროს ჰოსპიტალებში ისეთი ორგანიზებული იყო ეს სისტემა პიკი იყო ხანდისხან 45000 განსაკუთრებით 42 წელს 58000 დაჭრილი იყო ამ ჰოსპიტალებში ორგანიზებული იყო ყველაფერი ჯრაუნდ ამის ორგანიზება სერგო აი ისე მეკვირს ახლა იმიზეზებე რომ სულ ყველა კერძო საკუთრებაში არის ესეც გაუგებარა ესეც იდეოდ მაგრამ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას ახორციელებს იგივე კერძო ისინი ხო შესაბამისად ნებისმიერი სახელმწიფო პროგრამა ჯანდაცვის პროგრამები საყოველთაოს გარდა კიდე 20 მეტი სხვა პროგრამა ყოველაში არის ჩართული კერძო იმიტომ რომ კერძო არის 90%-ზე მეტი და ანუ რა გამოდის რომ ანუ სხვა პროგრამებიც იმიტომ რომ კერძო აღარ უნდა იყოს ანუ სისულელეა ხა ეს ვისატყუებენ ამით და
განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა აი ხა დღეს გაჩნდა ბოლო ორი დღეა ამაზე საუბარი რომ აი გადადგეს მინისტრი ეს არის ჩვეულებრივი სატყუ არა ხა გადმოგდებული თვითონ ქართული ოცნების მხრიდან რომ ისედაც დაბალია რეპუტაციული ასე ვთქვათ ნდობა რეპუტაციან ნდობა ამ ქალბატონის მიმართა კი ბატონო შეიძლება ობიექტურათაც მაგრამ ახლა უნდათ რომ აი რაღაცა ეხა რო ხო ეხა იმას ვერ ამ თვით ყველა თანხდებით რომ ვერ მიდის კარგად კოვიდ ამბზოლა რომ არ გაკეთდა ბევრი რამე წინაშე თვეში ამაში ვისრაწული მიუძი შეიძლება სხვა შორის მინისტრის წილი ყველაზე ნაკლები იყოს იმიტომ რომ სიტყვა არ ეთმის სიტყვა არ ეთმის იმას იქ ეს არის პირველ რიგში ბატონი გახარიას პასუხისმგებლობა მე იმ კოვიდ საბჭოსი რომელიც რაღაც საბჭო საბჭო მანქანა იყო რომ გაეთეთრებინათ ის 3 მილიარდი დოლარი შეჭარეს საბჭოები კომისიები ეს არის ის კომუნისტური გადმონაშთი და ეხა უნდათ რომ რაღაცა ან თუ რაღაცა სიტუაცია დაიძაბება და უკმაყოფილება მოინმატებს ეს რაღაცა განტევების ვაცად ამ საწყალ ქალბატონ ტიკარაძეს გადმოაგდებენ რომ ნუ ამის ბრალი იყო და მისი წილი შეიძლება იყოს 10% ამას დანარჩენი ეს არის ბატონი გახარიასი თავრობის აი ამ კოვიდ საბჭოს რომელიც მიღმა არის ფინანსთა მინისტრი მან თქვა რომ და ესე იგი თანხები არ აქვს და გამოწველეს ის 3 მილიარდ დოლარი ძალიან დიდი ციფრია და საწავი და აი ეს თანხები საწავი და აღარაფერს ამაფე აღარ გავიმეორებ ხო ყოველ დღე იმასავით ვიმეორებთ რომ აი 7 თვე ის უნდა გაკეთებულიყო ეს აღარ არ გაკეთა გავიგეთ და მე მგონი ყველამ გაიგო უკვე რომ კი ანუ იმას შეხედეთ მაშინ რასაც ვამბობდით მარტ აპრილში ხო პირველ ჩვენ უყარ სხვადასხვა სტრატეგია აღმაშენებელი პირველი სამი გეგმა გაუგზავნეთ ხო არ მიიღეს ეს მერე ექსპერტები ნეიტრალური კი ნეიტრალური პირები ჩაერთვნენ რაღაცა მერე ჩვენ მოვილაპარაკეთ ჯანდაც სპეციალისტებმა რომ მოდი პარტიული რახან ჯიფში დგანა რაღაცა სხვა პლატფორმები შევთავაზოთ ეხლა რა გამახსენდა ეგეც შევთავაზოთ არაფერი არ გამოიყენეს მაყურებლებს მინდა გავახსენო ხახო ისეთ პრიმიტიულ და ჩამორჩენილ სიტუაციაში იყო ჩვენთან ინფიცირების კონტროლი რომ იმას უგარი ცენტრი ტესტირებას უკეთებდა საერთოდ არ ქონია ტესტი ამ დროს ოქტომბერში უკვე გახმაურდა რომ ეს მოედება მთელ ქვეყანას ტესტები ჩამოეტანა დროზე აი ნოემბერში დეკემბერში ჩამოეტანა ტესტები ტესტების გარდა მომზადება ან ყველაზე მარტივი რაღაცები ხა ჩვენ გასაგებია რომ ჩვენ ხო არ ვამბობთ რომ ხა 6 თვეში შვეიცარია უნდა გახდე ან რაღაც საფრანგეთი უნდა გახდე მაგრამ ის მარტივი გასაკეთებელი რაც იყო სამედიცინო პერსონალის მობილიზაცია ტრენინგი რომელიც გაზაფხულზე მაქსიმუმ გაკეთებულიყო და არა სექტემბერში და ოქტომბერში ხომ ის შესყიდვები დროულად ყოფილიყო ტესტირება დიაგნოსტიკა 23 კინკილა ლაბორატორია კი არაკეთებდა შეზღუდულად და თანაც ეს ტესტებიც რამოდის და ვინაკეთებს კაცმა არის ის 50-მდე მარტო მაღალ ტექნოლოგიურ ლაბორატორი ისიც არ არის ათვისებული ახლა დღეს შეიძლება ამბობენ რომ აი მოდი საველე ჰოსპიტალი გავშალოთ რაღაცა გავშალოთ. ამას ჯერ სხვა მენეჯმენტი უნდა და საველე კი არა, ჩაულებს ვერა უწყვეს, მაგრამ რაც გვაქვს ისიც არ არის იმუშავა, გახსოვს. არა, რაც გვაქვს ბატონო დავით, ხო, აი ის არ არის ათვისებული, იმის პოტენციალი არ აქვს, რატო? იმიტომ რომ თავარი არის ცუდი მენეჯმენტი, ცუდი მართვა. კარგი რომ ეს დავაფიქსირე და შეგეკითხები დილეტატის დონეზე. ხა შოფრები ვარ თქვენს და მეს და აი ეს ალკო ტესტია თუ რაღაც დებილური აი რაღაცა კორეული აპარატი აქვს ჩამოტანილი სიმფალის შემოწმებაზე. ის ალკოჰოლ ზომავს, მაგრამ არ ზომავს. კონიაკი გაქვს, დალეორია, ღვინო გაქვს და ლუდი გაქვს. აი გამაგებინე რა, მართა მაინტერესებს, ვიტყვი რომ ამ სამინისტრომ 100,000 ვაქცინა იყიდა გრიპის საწინააღმდეგო ჯერ კიდევ სექტემბერში, ხო? ეხლა მე ჩემ სუბიექტურ აზრზე და მე მგონი ბევრი ექიმიც იგივე საუბრობს. გრიპების სეზონია. აი გრიპის და კორონას, გრიპების იმაში, ბრონხების სისტემაში შედის კორონა დაავადება. როგორ მიჯნავენ მე ეჭვის თვალით უყურებ ამათ ყველაფერს მიაწერენ კორონას ბოდიში რა ბიზაჩემი 86 წლისა მაგიზმა 82 წლისა შეიკლეს რომ კორონავირუსი გაქვს ასაკოვანი ხო კიდე არ აღმოაჩნდათ რა დადებით მოვიდა მაგრამ 2-3 დღეს შემდეგ ჩაულებრივად იყო არა ტესტირება ეხა გამიჯნული ანუ ამაზე სპეციფიური კეთდება გამოკვლევა იმაზე სპეციფიური ანუ ეს ის არ არის რომ იმასაც გიჩვენებს და კი არა რა თქმა უნდა ანუ ეს არის კორონავირუსის ის ეს არ გაჩვენებს გრიპისას მაგრამ მან სხვა პრობლემა არის რა არის რომ აუხსნათ პრობლემა არის ის რომ ახლა ხო გრიპის ჩაულებრივი გრიპის გამოვლინებაც დაერთება დაერთვება ამას თავს რომელიც კლინიკურად ერთ მან
შეიძლება გავდეს კი მაგრამ იმის ტექნოლოგიები და სიმძლავრები არა გვაქვს ათანადოთ რომ სტრაფი გამიჯნა გავაკეთოთ იგივე სადიაგნოსტიკო ტესტირების და ეძახიან დადებითი გაქვთ არა არა დადებითი არის დადებითი იმაზე მეტია ვიდრე არის ახლა 4000 იყო გუშინ მაგრამ გუშინ წე 5000 ტესტი ჩაატარეს და 5000-დან 4000 ამოგივა ესე იგი მინიმუმ სამჯერ მეტი მაინც არის ხო შესაბამისად ამიტომ ეს კიდე სხვა პრობლემაა მაგრამ თავი რა არის აი ხშირად გვეკითხებიან აი რა უნდა გააკეთდეს უკვე მართლა იმდენი რაღაცა დავწერეთ იმდენი რეკომენდაციები გავაგზავნოთ თავრობაში პროგრამებით პოლიტიკური არაპოლიტიკური ხა მე რაც დავთვალე და მამონაწილეობდი 20-მდე სხვადასხვა პლატფორმიდან მიწოდებული რო არე თქვა რომ აი ეს პოლიტიკურია ეს ის არის კი პოტენციალი არის რომ მართვის პოტენციალიც არის ყველაფერია ექიმები როგორ შრომობენ ხო კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს ექიმებს ექთნებს რომელიც იმის დავალიანებაც კი ვერ გადაიხადეს იმათ 3-4-5 თვის მერე უქმნიდა. საწავიდა ეს ამდენი ფული, საწავიდა COVID თანხა. საწავიდა შეუმცირეს. უცხოეთიდან 10 მილიარდამდე მიღებული ფული, საწავიდა რომელიცგანაც დიდი ნაწილი ზუსტად COVID-ზე იყო მიმართული. ხო, ანუ გასაგებია ხო, ახლა რიტორიკული კითხვაა, ხო? და მარჩევნებისთვის ხო ალბათ არჩევნებზე გადაინაწილეს, ესეც არჩევნებზე მოირგეს, რომ 10 შემთხვევა კარგად მართეო, რომელიც აფრიკის ყველაზე ჩამორჩენილმა ქვეყანამაც მართა. არ ყოლიათი გახარია, ვიღაცა სხვა ყავდათ, მაგრამ იმან მართა, მაგრამ არ არის ეს კარგი მენეჯმენტის ნიშანი. როგორც კი 10 შემთხვევას ავწდით და რაც სხვა ქვეყნებმა კარგად მართეს ჩვენიდან, ჩვენ იქვე გამოჩნდა ის რა ქვია, ამიტომ კიდევ ერთხელ იმ თემას მინდა დაუბრუნდე, რომ აქ მინისტრის შეცვლა ჩვენ ამ წუთას არაფერს არ მოხდა. ტიკარძეს გაუშვებენ, ვიღაცა მეორე ტიკარძეს დანიშნავენ. სისტემა არის. სისტემა, მიდგომა, მართვა უნდა შეიცვალოს და ეს რო შეიცვალოს, მთავრობა უნდა შეიცვალოს. ეს არის თავი ამოსავალი, თორე ახლა შეახოცავენ ხელს ზუსტად ვიცი ამ ტიკარძეს ქალბატონს მაპატიეთ, აგდებით არ ვიხსენებ. ქალბატონ ტიკარძეს შეაწმინდავენ. ნახელს მერე დანიშნავენ ვიღაცა სხვას და აი ეს ესენი ხო გზელვადიანი მაზე არ არიან ორიენტირებული ესენი ორიენტირებული არიან რომ მოდი ახლა ხო აი მოდი ახლა ამას შევახოცავთ ხელს ჩავაკროთ მერე გადავაგორებ მერე რაღაცა იქნება აი ამ პრინციპით მოქმედებენ ხო და ასე არ გამოვა იმიტომ რომ ამას ეწირება ჩვენი ჯანმრთელობა, ადამიანების ჯანმრთელობა და COVID-ის გარდა ჩვეულებრივი დაავადებები ხო არსებობს და ამ ჩვეულებრივ ჭყალებში, ანუ არა COVID დაავადებები, ხო? უსვის ზაფხულ დაავადებები, ნევროლოგიური, ფილტვის, რა ვიცი, სხვა ქრონიკული დაავადებები. და შესაბამისად, ისინიც ვეღარ იღებენ უკვე სერვისებს. ისინიც ვეღარ იღებენ და საერთოდ 4 თვე გეგმიური ოპერაციები შეაჩერეს, ხო? აი დანაშაულია. ხო, ანუ ყველაფერთან ერთად, ანუ ჩვენი ჯანმრთელობა ეწირება, ჩვენი სიცოცხლე, ეს არის მოდი პირდაპირ თქვა, დანაშაულებრივი გულგრილობა. ეს აღარ არის ის, რომ რაღაცა გამომივიდა, რაღაცა გასაგებია, შეიძლება ყველაფერი არ გამოგივიდეს, ამას არავინ არ ვთხოვთ, მაგრამ როცა არაფერს არ აკეთებ და ახლა კიდე გვემუქრებიან, რომ ახლა სრულად ჩავკეტავთ და სრულ ლოკდაუნს აი ხალხი გამოვაცხადებთ. ბერლინი მიმიქარავს, მე აი გახსოვს გირჩმა, რომ აი პოდრომზე წამოეთ 10,000-ობით კაცი შეიკრიბება იმ იფა. აი ლოკდაუნზე მინდა თქვა ერთი ის რომ კარგად ახსნათ რომ აი ხალხს აშინებენ რომ აი ხა თქვა ჩვენ თუ სულ არ ჩავკეტეთ და აი პანიკას და არა აქვს ჩაკეტვას მაშინ ჩაკ მოდით ასე ვთქვა ჩაკეტვას ლოკდაუნს მაშინ აქვს აზრი როცა შენ რაღაცას ამზადებ. აი როდესაც პირველად ჩაკეტეს ხო მაშინ რომ რაღაცა მოემზადებინათ ამას აზრი ექნებოდა. ეხლა რომ ჩაკეტონ, ხო, აზრი როდის აქვს, რომ პარალელურად მე ვაქვეყნებ გეგმას, სადაც გაწერილი მაქვს ყოველდღიურად, რომ აი ჩავკეტე პირობითად 3 კვირა, 4 კვირა, რას ვაკეთებ ამ 4 კვირაში? რას ვაკეთებ ჯანდაცვაში? როგორ მართავ ლაბორატორიები, როგორ უნდა გავმართო ლაბორატორიები? პროფესიონალები, ექიმები, ექთნების მობილიზაცია როგორ მოახდინო? მათ უსაფრთხოებაზე როგორ ზრუნავ? ჰოსპიტალური სექტორიდან აი სავატყუავისა, საწოლ ფონდის მობილიზაციას როგორ ვაკეთებ? შესყიდვებში რა მაკლია, რას ვყიდულობ, ხო? რას ვაძლიერებ? 112-ს როგორ ვაძლიერებ? დამატებით ოპერატორებს როგორ პროგრამულ უზრუნველყოფას როგორ ვაკეთებ ამის ყველაფრის, ხო? აი ძალიან მარტივი რაღაცა. დღეს ექიმი თუ მოახერხა და გაუმართლა ადამიანს და ოჯახის ექიმთან დაკავშირება მოახერხა, ან სასტრაფო ექიმთან, ის უბრალოდ ვერანაირ დახმარებას ვერ უწევს, იმიტომ რომ ჰარიცი სად არის საწოლე ადგილი თავისუფალი, ყველაფერი დაკავებულია. რეკავს ახლა ეს ექიმი 10 ადგილას არ არის ადგილები. მე მიყავს პაციენტი ერთიდან მეორეში, რიგში დგას ქალაქიდან და უფრო მეტიც ქალაქიდან ქალაქში გადაყავს. რო იქნება თავისუფალი ადგილი ნახოს. ამ ქალაქიდან ქალაქში ტარებაში პაციენტი იღუპება.
და მარტივი პროგრამა შეიძლება, რომელიც გაგიმწვანებს, რომ აი აქ არის თავისუფალი ადგილი, ხო, ან აქ თავისუფლდება, რა ქვია, 2 საათში. ხო, აი ძალიან მარტივი გადაწყვეტა, რომელსაც 3 დღე უნდა, აი მართლა 3 დღე უნდა დაწერო ეს პროგრამა, გაუშვა და 1 დღე, აი დაატრენინგო 4 დღე უნდა. ხო, აი ასეთი მარტივი რაღაცები არ გააკეთეს და ვერ გააკეთეს და ამის გამო ადამიანები გვეღუპება. პრობლემა ის კი არ არის, პრობლემა ყველგან არის კორონავირუსთან დაკავშირებით და ყველგან არის ეს ტალღა პრობლემები, რაღაცები, მაგრამ ჩვენ პრობლემა ის არის რომ ევროპაში თუ ისწავლეს მართვა, ხო, ამ ინფექციის ჩვენთან ეს ვერ ვის მართვა ვერ ვის, ექიმებზე არ ამაკ, ხო, ლაპარაკი რომ მენეჯმენტურად მართვა ვერ ვისწავლეთ ამისი და ისეთი პაციენტები გვეყუპება, რომელიც 100%-იანი არ დაიღუპებოდა, რომ სისტემა მეტნაკლებად გამართულად. აი მაშინაა ლოკდაუნს აზრი და პარალელურად ეკონომიკას როგორ აძლიერებ, ლოკდაუნი, ჯერ პირველ ლოკდაუნზე რომ 100,000-ობით ადამიანი ლუკმაპურო დარჩა, იმას როგორ ეხმარები და ახლა რომ დარჩება, თუ ჩაკეტავ, პარალელურად ოღონდ რეალურ დროში როგორ ეხმარები და არა 3 თვის მერე რომ 200 ლარს მოგცემ ერთჯერადათო. აი ამ შემთხვევაში მაშინ გამართლებულია ლოკდაუნი, რომ აი მე კი ამაზე მივდივარ ასე ცხოვრებზე, მაგრამ პარალელურად ამას ვაკეთებ და დაგანახო უნდა მე შენ საზოგადოებას თავრობა რო ვარ, შედეგი რომ აი ამ ლოკდაუნიდან გამოსვლის მერე რა უპირატესობა მექნება, მაგრამ სადაც 7 თვე არაფერი გაგიკეთებია, იქ 3 კვირაში თუ არაფერს გააკეთებ და საბოლოოდ გამოვალ ლოკდაუნიდან, რომ ეხა თუ ძალიან ცუდად ვებრძვით, მერე გამოვალთ რომ აღარც ეკონომიკა გვაქვს, მოსახლეობაში შიმშილია, ჯანდაცვა ჩამოშლილია, იმიტომ რომ ჯანდაცვა ცალკე ხო არ არსებობს, ჯანდაცვა ეკონომიკის ნაწილია და გამოვალთ ამ ლოკდაუნიდან, კორონა ისე ვიქ დაგხვდება და საერთოდ საბრძოლველი აღარ დაგხვდება, იარაღი არ აღარ, ანუ საერთოდ კიდე უფრო ჩამოშლილები შევხვდებით. ამიტომ ასეთ ვითარებაში სრულ ლოკდაუნს, ხო, როდესაც თავრობა არაფერს აკეთებს, ეს იქნება დამატებითი დივერსია საკუთარი მოსახლეობის წინა. მე თანხმები და სერგო არ შემიძლია არ გითხრა, ეხლა მართლა პატივის სემით არ შედავინ განწყობილი, მაგრამ აი რა არის წინ დაყრილია ხელისუფლება. გახარე ასე მინდა უთხრა აღარ. თანამშრომელის мама არის ავადმყოფი, ესე იგი იზოლაცია იყო საჭირო. ქურდებთან მივიდა ეს ის არის. საწყობით ხდება აი დილემას მოძრა, აი ვინც აქტიურობდა მაგის რაიონში ძველი ბიჭები. იმათ იცრებდა სკოლელები და იმათ ჩაუწყო და სასტუმროში ძალიან ნორმალურად ჩაწყობით არის კოვიდს, საავადმყოფოებში კიდე უფრო ჩაწყობით არის. ვერ მიუდგა ეს რეკავდა რა ჩემი თანამშრომელი და სულ ყველგან დაიბლოკა და ისე კი ძველი ბიჭები ვინც არჩენებში ვიჟენიობდნენ იმათვე ჩაუწყეს აგერ. აი ეს რა გახარია თქვენი მართვა და ეს არ არის უფრო მეტის დასცინიან მოსახლეობას და ხა რამდენიმე სამთავრობო სპიკერი ხა გუშინაც ერთ-ერთ გადაცემაში ერთ-ერთი ასე ვთქვათ ჩემი კოლეგა გასაუბრობდა და აღარ შევეკამათე, მაგრამ არ შემიძლია არ თქვა რომ ასეთ ფრაზებს ისვრიან. ხო ხა ადამიანებო თვითონო კაცო პასუხისგებლობა აიღონო და ძიმე თუ არ არისო კაცო არ წავიდე საავადმყოფოში და ბოტეში, მაგრამ მე ავიღებ სამედიცინო განათლების მქონე ვიღაცა აიღებს, თუმცა მე შეიძლება ვერ ავიღო, იმიტომ რომ თვალით და გუმანით ვერ მივხვდები ფუტის 5% მაქვს დაზიანებული თუ 45, ხო? მაგრამ საერთოდ სამედიცინო განათლებასთან შეხებაში როა ადამიანი იმან როგორ გადაწყვიტოს, ახლა 38 გრადუსი როაქ და სისუსტე და ტების ტკივილი და რაღაცა ეს მძიმეა, საშუალო მძიმე თუ ნაკლები, ანუ დავრეკო თუ არ დავრეკო. პრობლემა ის არის რომ ვიღაცამ ეს უნდა გითხრას, ხო, რაღაც კონტაქტი უნდა შედგეს სამედიცინო წარმომადგენელთან, რომ იმან გითხრას და განგისაზღვროს რომ ეს მძიმეა, საშუალოა, სახში მოიწვის თუ სასწრაფო ჰოსპიტალიზაცია უნდა მოხდეს. ესენი გამოდიან და ეს საზოგადოებას ავალებენ რომ ესო შენ უნდა გადაწყვიტო, შენ უნდა გეყო შეგნება რომ მიხვდე რომ მძიმე ხარ თუ არ მძიმე ხარო და ანუ ეს წარმოგიდგენიათ ესეთი რაღაცა და მე სამთავრობო სპიკერი გამოდის და კიდე ამბობს რომ ხო რა მოხდაო კაცო ეხა მიდექით მოდექითო და ყველა ნახავს თავის ადგილსო. ანუ დასცინიან ეს ხო დანაშაულია ბატონო და ეს აღარ არის რომ სუდი პროფესიონალია რაღაცა და ყველაფერი გადადის მე ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის ხარჯზე და ჩვენი მართლაც თავდადებული სამედიცინო პერსონალის რომელიც ვერაუდის ამდენ დატვირთვას გროშებად მუშაობენ და იმასაც ამდენი მილიარდი დახმარება მიიღა და იმასაც 3-4 თვის მერე აძლევ და რო დაგვიინფიცირდა 5000-ზე მეტი პერსონალი იმიტომ რომ ზოგან ეკიპირება არ არის ზოგმა ტრენინგი ვერ გაიარა და ბარდაგია ხო აი ამ პაციენტთან აკადების მართვა რაც ქვია და რაც უკვე პირდაპირ პასუხისგებლობა არა თალკეული ექიმის არამედ ანდაცი სამინისტროსი, ხელმძღვანელი პირების და ანუ მენეჯმენტ, ამიტომ ამბობ რომ თავი რა არის რომ გეგმები 20-მდე სხვადასხვა გეგმა გვაქვს დაწერილი, რეკომენდაცია, აზრი არა აქვს,
თუ მართვა არ შეიცვალა და იმ ხალხმა არ განახორციელა ეს გეგმები და რეკომენდაციები, ვისაც ეს შეუძლია და ვისაც პლუს კიდე ოდნავი პასუხისმგებლობა აქვს საკუთარი ხალხის და ქვეყნის. მადლობა სერბო, ძალიან წესერი და პატიოსანი ადამიანი ხარ და შეყვარებული ხარ ეს პროფესიაში. მე ვიდო და ამ თემაზე ერთი 10 წუთი დახარჯული ყავი და მაინტერესებს ახლა თუ არაფერი ევროპელი დემოკრატებიდან ერთ-ერთმან ლევანმა გაავრცელა რომ შეიძლება ბლოკი შეიკრასო. მე ვეჭვობ რომ ასთან დაკავშირებით ამბობთ. აი ესე ოპოზიციურ ფლანგზე. დღეს მკითხე, დღეს მკითხეს და მაღაზეთ ვიტყვი, კი მაღაზე გავავრცელე და უკვე გავავრცელეს. კი ბატონო, ლაპარაკია რომ ასეთი არც აიდან წამოვიდა ეს ჭორი რომ ოთხმა პარტია, ოთხი პარტია ბლოკს ხო არ ქმნით და ასე შემდეგ, ხო? ლაპარაკი იყო გივისა სტრატეგია აღმაშენებელი, გირჩი ლელო და ევროპული საქართველო. პირდაპირ მინდა ვთქვა რომ ბლოკი რომ შექმნა ამისთვის რომ თეორიულადაც რომ შექმნა, რაღაცა არჩევნები უნდა მოდიოდეს. ეს არჩევნები არ არის და ბლოკი ვისთან გავაკეთოთ, ხო? ეს ერთი. მეორე, ხა, ვინც ჩვენი, ვისაც ჩვენი პროგრამები წაუკითხავს, ძალიან განსხვავებული ვართ ერთმანეთისაგან. ამიტომ ამაზე საუბარი არ არის, დისკუსიები გვაქვს ყველასთან, ჩვენ სტრატეგია აღმოჩენებს, ასევე ამ სხვა პარტიებს, ერთმანეთთანაც დიდ ფორმატშიც, ხო? და იმ დიდ ფორმატში, როდესაც ვიკრიბებით, იქ 4 კი არა, ყველა პარტია არის, რომლებმაც ბარიერი გადავლახეთ და ის პარტიების, რომლებმაც ვერ გადაალახეთ, უბრალოდ არ გადაალახინეს ბარიერი, ხო? ყველასთან არის და ამიტომ ამაზე არც ეხა საიდან გაჩნდა ეს იდეა. ამიტომ ამას ლაპარაკი არ არის, ჯერ არჩევნები არ გამოჩენილა და მithumetes რაღაცა სახის გადაჯგუფებები ეხა ადრეზე ადრე კი არა ჩანასახშიც არის. მართა დიდი მადლობა რომ მოასვარი და ეს არ შემიძლია ხა ეს ჩემი და ის არის ოპერატორი აქა და აღშფოთებული ეს აი მართა რაც შენ მოყევე რომ ბარდაგია ჩან ქვეყანაშია ბარდაგი. ქვეყანაში გონილა კორონა კატასტროფა გვაქვს. საწოლეს ვერ პოულობენ და აი ამ ერიამ რა ჯანდაბა და აი ხირა ეს იმისი რა ქვია გორგასე გორგასის ქუჩაზე იმას ბაგრატიონის ზეგთან გრანდიოზული ისენია გადათხრილებია ავარია 40 ჩავარდა მანქანა და იმიტომ დააგვიანეთ ყველა მაგ 40 წუთია აიგებთ გავარ იმას ხო არ მესმის ისინი ნოემბერში ამხელა ფულის გადაყრა როდესაც ფირმები კოტრდებიან იმათ კომპენსაციას არაზრებენ და ამაში რაში ყრიან ფულს აი სამაგიეროდ დაისაც შეხედეთ რა ქნა მერიამ 270 მილიონი შეამცირა ინფრასტრუქტურული პროექტები 200 მილიონით მეორე მიმართულება სამაგიეროდ რა გაზარდეს 5 მილიონი ნახევარი ლარით გაზარდეს სახელფასო ფონდი ანუ საქმე თუ შეგიმცირდა ინფრასტრუქტურაში არაფერს აკეთებს სხვაგან არც დააკეთებს ხელფას რაში იხდი სერგო ბლექსი არის რა ხო ყდარია ასათი კაცი მუშაობს თურმე და 4 მილიონს ხელფას აურიცხავენ იმ ბერას და ახლობლების არიან დასაქმებული იქ. საერთო ქვეყანაში მართვა არის დანულებული და ადამიანები შიმშილ ჯერ კიდე პირველი ლოკდაუნის დროს 200,000 ადამიანი რო დარჩა უმუშაოდა საშუალო და მცირე ბიზნესი რო გაკოტრებულია და კიდე მეც გააკოტრებენ. ამას რას უშვებდა ეს თავი და მე არ ვიცი. ან ბერია იყო გენიოსი და ლომი და ვეფხვი 58,000 კაცის დაბინავება არ გინდა სერგო თამაში მანქანები ხო არისო თითქოს მატარებლი ჩაყავდა დაჭრილები და ჰოსპიტლები სავსე იყო და ყულიდნენ სადღაც 25 დღეში 85% დაჭრილებისა ფრონტს დაუბრუნეს აი საქართველოს თუ კი მაშინ ჯანდაცვამ აიღო თავის თავზე და გაუსვა არ არის ახლა იმ პერიოდში ფოტოშოპის იმ პერიოდიდან მოყოლებული ჩვენ ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები ყავდა და ძალიან ძლიერი ჯანდაცვა წარმოვიდა საბჭოთა კავშირში აი ყველაზე მეტად მოსკოვური სკოლის მე ეგრე წოდებული ხო სამხარტული თუმცა ეს ჩაბარდა წარსულს ახლა სხვა რეალობაში არა მართა კარგი ის ჩვენ მეტ პერსონალი მაღალი დონის აკვავს და სწორედ იმ თაობიდან მოდიან სულ ყველანი მადლობა სერგო მე მაპატიეთ მართა აირია ჩვენი გრაფიკი ამ ბრიყული ამ რაღაცა აი ამ თან რა არის ვიცი აი იმას ამცირებენ მანქანების მისვლამოსვის მანძილს კაცო და რა ხეებს რგავენ ჯანდაბას მაგათ თავი დაგველოდეთ ხალხო და ბატონი მალხას დოლიზე გვეყოლებას თუ რა და დაამერწმუნეთ რა თუ კი რაღაცა ისეთი მოხდება პური არის სოციალური პროდუქტი აი ხალხო რაღაცა მოხდება თუ სასტრაფოდ არ დაალაგდა ეგ სიტუაცია ამაზე გვექნება საუბარი საოცრად ნაზი და ერთგვაროვანი კანი ისე როგორც ზღვისპირეთში დასვენების